ხმაურია ნაციონალური მოძრაობის ოფისთან სამშენებლო კომპანია დექსუსის მენეშენები მართვალ გუნდს რუსუდან კერვალიშვილის პასუხისგებაში მიცემას თხოვენ. მენეშენების აქცია ამხანაგობა 88 დამფუძნებლის თვითმკვლელობის გამო დაიწყო. ვრცელდება ცნობა, რომ გიორგი ზურაბიშვილმა თავი კომპანია დექსუსთან, ანუ ძველ ცენტრპოინტთან დავის გამო მოიკლა. აქციაზე ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე იმყოფება, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. გიორგი, პირველ რიგში რა ხდება ამ აქციაზე, რა მოთხოვნები აქვთ მონაწილეებს? გეტყვით ახალ დეტალებს გიორგი ზურაბიშვილის თვითმკვლელობასთან დაკავშირებით. ჩვენ 12 საათიან გამოშვებაში ვთქვით, რომ ეს იყო მან თვითმკვლელობა ღამის 2 საათზე ჩაიდინა, თუმცა ჩვენ ეს ყველაფერი გადავამოწმეთ და აღმოჩნდა, რომ ამ ადამიანმა გუშინ დღის 12 საათისთვის თავისი სახლის საცხოვრებელი კორპუსის სარდაფში ჩამოიხჩო თავი. როგორც მეზობლები ამბობდნენ, ეს ადამიანი მას შემდეგ, რაც მისი ბინა დააყადაღეს დაახლოებით მარტის თვეში, მას შემდეგ 3 თვის განმავლობაში ეს ადამიანი ძალიან ცუდად იყო და მას ნერვიულობის ნიადაგზე დიაბეტის დაემართა. რაც შეეხება თავად ამ აქციას, დაზარალებულ მენაშენეთა ასოციაციამ ნაციონალურ მოძრაობასთან აქცია გამართა იმოთხოვნით, რომ ქალბატონ რუსუდან კერვალიშვილი არ შეიყვანონ ნაციონალურ მოძრაობის სიაში და აგრეთვე ეს ადამიანები მოითხოვენ რუსუდან კერვალიშვილის გასამართლებას. იმხელა სტრესია თითოეული ჩვენგანისათვის, ყველა ვერ უძლებს, ყველა ფსიქიკა და სხვადასხვა არა, ვერ უძლებს. ნამდვილად мама ჩემიც მაგას ემსება, ამის ნერვიულობას ემსხვერპლა. რატო უნდა მივიდეს ამ მამდის თვითმკვლელობამდის? რატო უნდა მიიყვანოს ხალხი? როდესაც თავისი ნაშრომი ყველა თუ კი რაიმე უშრომია, ჩადეს ამ ბინის ფულში, იმიტომ რომ ბინა ქონოდა ყველას, ხო? პირადად ქალბატონ რუსუდან კერვალიშვილს და შესაბამისად რჩეულიშვილებს, მაია და ვახტანგ რჩეულიშვილებს და მათ დამაგვირგვინებელ დღევანდელ დექსუს. აქვს არაერთი დანაშაულებები ჩადენილი. არ შეიძლება პარლამენტში სამომავლოდ იჯდეს ადამიანი, რომელსაც დანაშაული აქვს ჩადენილი. გამოიძიონ, დადასტურდება აღნიშნული. ჩვენ მოვითხოვთ, რომ ასეთი ადამიანები არ იყვნენ პარლამენტში. რაც შეეხება კომპანია დექსუს, იქაც ხადებენ, რომ ამ ადამიანის თვითმკვლელობასთან მათ კომპანიას არანაირი კავშირი არ აქვს. თავად თვითმკვლელობის დეტალებს და თავად ამ აქციის დეტალებს უკვე მოგვიანებით სხვა გამოშვებებში შემოგთავაზებთ. გიორგი მანჯავიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.